ექვსი ქალბატონო, საცოდავი დედამისი დაატარებდა თბილისში. და ვისთან? ვერ გეტყვით ქალბატონო. კარგი. ბავშვი ივლის ჩემთან სამშაბათს, ხუთ შაბათს და შაბათს. Нина Ивановна, пожалуйста. Папа сада. Папа сейчас сам собирается в школаш. Эй, выйди. Чем не сакме арис? Э, скрипка. Маймун. Вот гамоиар, шешамок дасахе. Шен ара моишаре. Нина. Верцени бичия я. Мама мис хзида абсента. Ар дагинахо магастан гавлили. Хулигания. Дгэ дагаме кучаши гдия. რატომ არ მოდო? შენ ვინ ნახარ, მერომეთა? მიდი იანგულ, ასწავლე ვინცა. მიდი უთაკე იანგულ. ერთი შენებური სილაჭა. ჯერ ნახოთ რა ბიჭიც. ნუ ბანაო. უყური შენ? მიხური. პაპიროს. არ ვეწევი. ფული. არ მაქვს. ჯიბეები მოიტრიალო. შენ თვითონ ამოიტრიალო. ფელი აი. მიდი დაუკარ, ბიჭები გამიხდი. არ უკრა. მასლას დაათრე, მუქთავილი ხარ? მიდი იანგულ გაგვაგონი. მაგრამ ვერ ავდექი. მე ამ უგლის ხოჩი ვარ და ყოჩა დავჩები. მაკი გითხარი, არ მინდა შენი უგლის ხოჩობა. ეგრე არ გამოვა. უბაში ორი ხოჩია შეიძლება. უნდა ვიჩხუბოთ. ვიჩხუბოთ. პატიოსნად ვიჩხუბოთ. პატიოსნად, ანუ არც პეტი და ფემა ჩხუბშია ჩაერევი. ინება არ იყოს. წაქცემურის ცემა არ იყოს. და ქო არ იყოს. ეგრე იყოს. სტაკატო. ახლა შეანელე. ლეგატო. განრელე მასალა გადაიმეორე. ხო მიცი, მეორე კვირას კონცერტი გაქვს და აბა შემიცი, არ შემარცხე. შენ. შემოდი, შემოდი. რატო გემართო? ავად ხომ არ ხარ? გაკოთილი არიცი? შემი თევზები. რა დაიმართათ? მე არ მინდონა ელენა მიხაილოვნა. მე მხოლოდ ჩავიპური და ყველა ჩაუყარეთ. ты что наделал?
Паршие мальчишка. А травы? Вон из моего дома, сволочь негодяй, чтоб твоей ноги не было больше здесь. Вон. Милый мой, золотый, ненаглядный, отравили, убили вас. Ну, где акара? Спасибо, я спас вам. Эй, скрипка! Gemma, where is Tavo? Iango, Bertzeno Menzonino. Twilisao Siristiano. Lapirako. Twintliano. Where is Mtramso? Chacharo. Harjo. Kambala. Midi, tore tsak. Damito. Deda sheagine. Dedis gineba. Deda watire, ragineba. Egrusula darunts. Kartula sheagine, wer gaige. Sheni deda watire, Iango. Имана суине прости каса ине каджема. Чени деда ватире Иангу. Имана суине прости каса ине каджема. Чени деда ватире Иангу. Деда როგორ გაიზუცა? დამთავრდა მაგის ყოჩი. დამთავრდა კი არა, ახლა დაიჭ. ეგ როგო? გაჯობა და ისე. იამში ასე. მოსატო მარ შემაძინე. გუშინ კითხო, ჯემაის დედა სად არისო? მე უთხარი აღარ არის მეთქი. ლაწირაკო. Иангу! Иангу! Thank you.